Salam მშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით. Მოკლედ, ხო ვინმეს რო არ გააუკვირდეს მე, ხო? მაგრამ ჯობია რომ გავაკეთოთ ესეთი აღნიშვნა პლუს 18. იმიტომ რომ ია მე შარს მომდობენ, ხო ვიცი, ისე მე დამაბრალებენ ყველაფერს და სანამ შარს მომდებენ როდესაც შემოგრძანდება ვინმე ამ ლაივის სანახავად. აგე რა, ზევით აი პლუს 18 აზერია და რაღაცა რო არ მოეწონოს და რაღაცა რო არ ესიამონოს, შეხედოს აგე რა პლუს 18-ის ცენს და არ დამიწყოს ახლა აქ ჭკვის სწავლება. შენ ასე ნუ ლაპარაკობ, შენ ისე ნუ ლაპარაკობ, ამაზე ამას ნუ ამბობ, იმაზე ამას ნუ ამბობ და როდესაც ჩართავთ ამ ლაივს, შეხედეთ ცენს და თუ არ გესიამოვნებათ, მიბრძანდით ჭკვის სწავლების გარეშე გააგრძელოთ ცხოვრება. ვინც ახლა ჩემ Facebook გვერდს ადევნებდა თვალს, კარგად იცის, რასთან დაკავშირებითაც წერ ახლა ამ ლაივს, მაგრამ სანამდე ამ ლაივს ჩავწერდეთ, ამის ჩაწერას დავიწყებდეთ, რაც ცუდი ამბები არ წყდება ამ ახლო აღმოსავლეთიდან. ეს ეგვიპტეში არიან შეკრებილი 30 ქვეყნის ლიდერი, რომ შეწყდეს ის სისხლის ურადაძალადობა, რაც ღაზას სექტორში ხდება, ის უბედურება. მაგრამ დიდი იმედი არავის არ აქვს. ირანმა აფრიალა სხვა შორის ნიშანი, რომ ისინი გააგრძელებენ, აი გაჩვენებთ ახლა ამ screens, ასე რომ ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ screens. აი შავი დროშა აფრიალა მეჩეთზე, რომელიც ნიშნავს შურისძიებას, უდანბავს, ანუ მხარეები ემზადებიან დიდი ფართო მასშტაბიანი ოპერაციებისთვის. ფაქტი არის ის, რომ არც ერთი მხარე უკან დახევას არ აპირებს და იყავით ამისთვის მზად, რასაც ვსაუბრობდით, ეს გართულება მოყვება ამ ამბებს და საქართველოსაც აუცილებლად ექნება ეგო. ახლა დაუბრუნდები ისევე ამ თემას, დღეს არ მინდა ამ თემასთან, ხო, ჰამასის წევრი ვარ, კი, ჰამასის წევრი ვარ, ხო გინდოდათ ამის გაგონება? რა ვიცი, აქეთ ურიები იქნებოდნენ თუ იქეთ ისინი იქნებოდნენ, რა ქვია, რავი, რაჯულის ხალხი არიან ესენი, ვერ გევიგეს ლიბერასტულ აიმასთან, ჰამასის წევრი ხარ, ჰამასის წევრი ხარ, ჰესბოლას წევრი ხარ და აი ხო ეხ დამანებეთ თავი, ხო დაწყნარდით ახლა, ხო ვარ ჰამასის წევრი და დავაწერე აგერ წარწერაც გავაკეთე არაბულად სხვათაშორის ამ ლაივზე და გადათარგმნეთ და წაიგითხეთ. აბა მე რაინაზე უნდა გელაპარაკოთ თქვენ? დაგიწყნარდათ გული? მორჩა, ო ჰამასის წევრი ვარ, აი ამას ვამბობდი რა, შემოგარგებ. მოკლედ, იქნება გართულებები მოყვება, საზოგადოებაში დაპირისპირება და დაძაბულობა მოყვება და ეხლა მინდა გადავიდე დღევანდელი ლაივით, ზუსტად ამ თემებიდან გამომდინარე წამოვიდა ყველაფერი და მინდა გაჩვენოთ უბრალოდ რა მოხდა. არის ესეთი ჩამოყალიბებული შიბლა, უბრალოდ სხვა სახელს ამ ამ ასოს ვერ დავარქვევ, აი ეს თამაზ ლომიძე, ჩამოყალიბებული ერეგირებული ფალოსი, რომელიც სამწუხაროდ და საუბედუროდ გამოხვეული არის იმაში, რა ქვია, ანაფორაში. ჯერ გერმანიაში ქადაგებდა, აქ ვითომ ეკლესიის წარმომადგენელი იყო, ახლა ინგლისში აგდია იქ და იქ ქადაგებს, ნუ რაღაცა ეს რაღაცა ლონდონში სხვათაშორის ებრაელების უბანში არის ქართული ეკლესია და ქადაგებს რაღაცა სირობას, რაღაც ავადმყოფობას, რომ თურმე ვიღაცები არიან აღმატებული ერი, ვიღაცები არიან თურმე იმ დაბლამდგომიერები და ეს ჩვენი საქმე არაა თურმე და არის აი რაღაცა სირული წარმონაქმნი ეს საერთაშორისო ქრისტიანული საელჩო იერუსალიმიდან, ნუ მსგავსი რაღაცშვილმა არ იცის რა, ჩვეულებრივი სექტა არა, ხო? ეს ჭიღლაძეები და ეს მთელი სირთა სირბანჯოთა ჯოგი არის თავმოყრილი და უბრალოდ ამ ყველაფერზე დავწერე კომენტარი, რომ
იმარაში, კიდე დამიშვილო მაგ დენ მაინც არიცი მეთქი რომ ტანჯული ხალხი ეს როდესაც იესო ქრისტეს სანამ ჯვარზე გააკრავდნენ პილატემ დასვა კითხვა ვის კისერზე უნდა იყოს ეს უდანაშაულო სისხლი სადაც ხალხმა განუცხადა ესეთი სიტყვა ჩვენზე და ჩვენ შთამომავლობაზეო ხო ეს გამოდის ახლა და რაღაცებს ბოდიალობს ახლა და არ მინდა მასში არ შევედი უბრალოდ დავწერე მე მითხარი ვინ ჩაგაბარა კი გერმანიაში იყო ეს სპიტალო ჩამოყალიბებული ფალოსი და აქედან გამომდინარე დავწერე ახ კომენტარი მაგრამ რაღაც ეს ცუდი და ის არ დამიწერია თუმცა ამას არ აქვს მნიშვნელობა იცით მე რა დავწერე კომენტარი ქვემოთ უნდა ჩაგეხედათ რა მთელი ეს ვითომ ქართველი ებრაელები და ვითომ სამშობლოს პატრიოტები და ეს შევარდნილები ჯერ ამგენსაც ვერ გიიგებ ქრისტიანი მამაოს ქადაგებას უსმენენ ვითომ არა ეს ჭიყლაძე არა ეს ისა ლომიძე არის ჩემი ძმაკაცის მეგვარია გადარეულია ერთ მანახასად მე საქართველოსში რომ ანახაო ან საცხა დაბოდიალო წერები თუ ათრევ გავპარსო გვარი შემარცხვენელს ცუდია რომ გვარში შემარცხვენელი არის მაგრამ არის ახლა ხო რა ხო და ეს მთელი ეს აქ მე რომ მიწერენ ამ სიბინძურეებს ეს მთელი ნაგავი მოგროვილა იმ ხარეს და ამ მამიას გვერდზე მიდის мамаო თქვენი ქადაგების ხალხს არის ესმის და ამგეს არც იუდეელები არიან, არც ქრისტიანები არიან, სოსელები რა ეს მთელი სავირთხე და მიიღეს ეთყობა დავალება ახლა ამათმა რომ ჩემ მიმართ აგორებულიყო ეს შავი პიარი თუ რაღაცა უბედურება, მე ხო ყველას აგერა ვარ, ყელში ვყავარ გაჭხელი, ნაცებს მე არ მოვწონვარ, კოცებს მე არ მოვწონვარ. ჯაღლაიძეს და იმგენს მე არ მოვწონვარ, ამ იაღოვლებს მე არ არების მე არ მოვწონვარ, ყველას ვყავარ ყელში ამოსული და რა თქმა უნდა გახსნა ცეცხლი. ახსნა ცეცხლი და ამ ვაჟბატონმა გამოაქვეყნა ესეთი სიბრძნე. აი. უკაცრავად ახლა ეს ცენზი და ეს ერთად არა, ამიტომ გეუბნებით კიდე ერთხელ რა, ეს ცოტა ცენზიანი ლაივია. ვიღაცა ჰამასისტი, ანუ ეს ბოდიში და ყლე ეს დეკანოზი ილია ჭიღლაძეო, არ ვიცი, დეკანოზიც ყოფილა. კი, პატრიარქი რატო არ ახარ, კაცო, გირჩელები ზოგი პატრიარქია და ზოგი იგია და შენ დეკანოზი მაინც შენი ნიჭებ ამ სტატუსებს და დეკანოზი რატო ხარ, კაცო? მე ეპისკოპოსი არ ახარ, ვერ მეიფიქრე, შე დედა მოტკუნო. და ნახეთ რა წერს. ჩამოგიდებია ჯვარი, აცვია შავად და ლაპარაკობს ასეთ რაღაცას, ვიღაცა ჰამასისტი ყვერმილე ნემსაზე ჩემზე წერს. ევროპაში რომ წამოსკუპულა და ისრაელის საწინააღმდეგო აგიტაციას ეწევა დღეიდან ალტიმფოელია ინაშვილის პარტია აქამდე არც გამიგონია მეტი შენი დედა შევეცი მე რამდენი წერდი რამდენჯერ კამათი მქონდა მე იმასთან რა ქვია ჯაღმაიძეებთან და იმგენთან ხო იმდენჯერ იმაშვებოდა ეს წერდა სტატუსებს და ნიშნავდა ამას ეგონა მე თუ რადგანაც მქონდა ვიღაცა ჯაღმაიძესთან და მართლა ესეთები რო არიან, ესეთები რო არიან და გაბლატავებული და ეს ცავები და ესენი განკვეთილები რო არიან თავის დროზე, იმიტომ აქ მე იმათთან პრობლემა თუ არა. ეს სირებს თუ თავისი ადგილი ქონოდა და თავის დროზე მიჩენილი, ასე კი არ გაირყვნებოდა და გადაგვარდებოდა ხალხი ხო და წერს ახლა ასე რომ ამის წევრი არც ერთი პარტიის წევრი არა ვარ და ყველა პარტია მინახია ერთად დამწვარი, ეს ერთი ვითომ ახლა გაიგო, აქამდე არ იცოდა თურმე და ამ ჰამასირს ესე იგი 30000-ზე მეტი გამონწერი ყავსო, ბოდავსო, რაღაცასო, ამიტომაცა ქართველიერი ამ წუმებში, ესე იგი მე ხო ვაყენებ შეურაცხყოფას და მე ხო ყოფილი ვარ გლახა და ცუდი და საშინელი ადამიანი. და ეს თურმე ყოფილა ჰამასისტები ყოფილ ხართ ეს 30000 გამონწერი, ვინც ამყავს და მე დამეგუბი ხარ ყველა და მეტო ვარ თურმე წუმებში. აი, ამ ჩამოყალიბებულმა სირმა. მერე გავეცი პასუხი, ვიღაც დომენიკო მანგოიასთან ერთად და იმგენთან შემადარა. მერე გავეცი ამ შიბაკს პასუხი და აი ნახეთ ახლა ამის დეკანოზი. აა, ხო, აა, დეკანოზი. აა, ნახეთ ახლა ამ ხელა კაცმა დეკანოზმა ამ ხელა ჯვარი რო კიდია გულზე. ხო და ნამეტანი გვიან გამოფხიზლებულ ხარო ყერმილეო ასე წერს ხო და გავეცი ახლა პასუხი როგორც
შეეფერებარათ, თქმა უნდა და ახლა მისმინი ახლა შენთან მოვდივარ პატივცემულო ილია ჭიღლაძე, შენთან მოვდივარ, ახლა შენი გრეხები უნდა მოვყარო დღეს. რატომ ხარ რუსოფობი და სინამდვილეში რა წარმოადგენდი საქართველოსი როეგდე და რა მძღნელი გაქვს იქ ნაჭამი და აი ყველაფერი ეს რაც სუსის არქივებში ეწერა უცებ ახლა უცებ გადარბენაზე და მე რე სერიოზულად თქვენ მძღნერის ჭამას ხო მე რე ერთიანად ამოვყრი და მე რე ერთიანად გაჩვენებ და ფსევდო მამაოების ეხა შეხედეთ ეს რა კატეგორია ხალხია იცით პეტრე კოლხირო ყავთ ისა რა ქვია მამაო ის ცავარო ყავთ ალტერნატიული პატრიარქი და ეს რა ქვია რაფერ გითხრათ ახლა კორონავირუსზე რო იმაშობოდნენ რა ქვია პლასტმასის კოვზით და იმით ხო ეს თავისებური რელიგია რო აქვს შექმნილი და ეს რა ქვია ეს ფეშენ მამაოები რო არის ხო ა დააგვიდეთ ა გამოკლებულს ე შეხედე ორი ყვერი ჩამოყალიბებული მართლა ორი ყვერი ანაფორას ამუფარებული ორი ყვერი რომელიც შიგნიდან ტეხავს სახელს უტეხავს ათახსირებს ყველაფერ უბედურებას აკეთებს იმისთვის რომ ადამიანს ეკლესიაში რო შეხვდა პეტრე კოლხი და ან ეს ერთი ყვერი ან მეორე ყვერი რო დაგხვდება ახლა სადმე რომელიც ასეთ სიროვას ქადაგებს ასეთ სიროგებს ქადაგებს და ასეთ სიბინძურეებს წერს იქ მეორე შეშლა ხო ნორმალ ადამიანს არ მოგინდება იქ ახლა იქნებიან ეს ლიბერასტი მგლები რო არიან ნუ და ეს ახაც ახლა რამდენიმე ნაციონალი დარბის რომ ჯერავთ ამ ყველაფრის და ნუ ეს არის მეთოდი ეს არა ახალხო სასაცილო ეს არის ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის დანგრევის განადგურების მეთოდი დაიშალოს განადგურდეს ქართული მართლმადიდებლური ეკლესია ისე როგორც საბერძნეთში არის 7 ნაწილად გაყოფილი და გარედან ეკლესიას ვერ დაანგრია. გარედან თემურლენგმა ვერ დაანგრია. აი ასეთი ყვერები უნდა მოამრავლო, უნდა ჩააცო ანაფორა და უნდა აკეთებიო ჯვრის, ღმერთის, რწმენის სახელით ასეთი რაღაცები. აი ასეთ შემთხვევაში ეკლესიას შებღალავ. და ასეთი შიბაქები ასეთი შიბაქების დამსახურება არის მერე რომ ადამიანს ეკლესიაში მისვლა არ უნდა ახლა ამ გამოსირებულ ჭიღლაძეს პეტრე კოლხს ცავას იმას რა ქვია ის გამოსირებულ ლომიძეს იმას ამგეს რომ დაინახავ ახლა ერთიანად იქ ხო ნორმალური ადამიანი იქ არ შევა ნორმალური ადამიანი იქ არ შევა ახლა როგორი მამაო ახლა ეს ხო ესენი არიან ფეშენ მამაოები რომელი მამაოებსაც რუსეთი არევასებად ყველა მართმადიდებლურის მიაჩნიათ დაწერილი აქვს რაღაცა 33 თუ 30 პუნქტიანი რაც ხა ჯოჯოხეთი აქვს ჩამოწერილი ან დაყლეებს ამას რაღაცეები მართალია თქვა თქვენ რაღაცეები არეულდარეული აქვს სხვათა შორის ჩვენს ეკლესიას აიმასკნებს რა ქვია აკრიტიკებს იმის გამო რომ რას ქვია ჩვენმა ეკლესიამ არ აღიარა უკრაინის ავტოკეფალია რომელიც ამ გამომწველავ მოტყრულმა ძალიან კარგად იცის რომ დაუშვებელია ეკლესია ეს არა პოლიტიკა და მე ვაღიარე ეს და იმან აღიარა ეს ასე არ ხდება აღიარებაში ესა ავტოკეფალური ეკლესიები რომელსაც თავისი წესი აქვს და ეს წესები არის 7 საეკლესიო კრებით დამტკიცებული რომლითაც თუ რომელიმე ეკლესია უნდა გავიდეს მაშინ იმ ეკლესიის კავშირში სადაც იმყოფება, ანუ რუსეთმა უნდა აღიაროს პირველმა უკრაინის ეკლესიის დამოუკიდებლობა და მე შეიძლება მოხდეს სხვა. ვინმეს მოწოს თუ არ მოწოს, ხო რელიგიური წესები ასე არის და ახლა ეს გამომხტარია და გლანძავს რომ რას ქვია უკრაინის ალბათ ხო უკრაინაში ხო ეს ახალი რელიგია შექმნეს, იქაც ხო ახალი მამაოები ყავთ და იქაც ხო სხვანაირად გადააკეთეს, მე ტაშფანდურები რო ქონდათ იმაში გამართული და ახლა საერთოდ აკრძალეს მართლმადიდებლობა უკრაინის ტერიტორიაზე და თავისი ტომასი ხო დაწერეს და აი ესეთი მამაოები არიან ახლა ესენი კოლხები და ეგენი ეს ფეშენის ევრო მამაოები რა და ეს ბომონძღის მამაოები და აკრიტიკებს იმაზე, რომ რა ძალებს უნდათ ჩაეტარებია სხვათა შორის ახალი საეკლესიო კრება, რომელიც მე-5 საუკუნის მერე არ ჩატარებულა.
Da, arciatarda, imitoru, arcavide, arcacartulos, arcruseti, sabatriarcos, aromadgenel, da, arciatarda, imitoru, esi cu subte satanisturi, martmadi de bluviskem, mi martuli, escola perinda, gamo, disahlamaze, da, critic, da, budam, da, budia. Mogle te sari su catravat, ki de trebuie budișut, esi ceamogalibebuli, irigirebuli, palosi, romilsat, hudulova, da, esak. Cuci s-a zgomat, s-a gulau, drosa dar ebla s-a tașpandu. E ca ratul gahta, e sa dam iani aset. Mi au de ki. I se. Se gamokle ulo. Ara, albat pul, ara pul si ghe pe clan pe la perși, ro, mic bino, iertat gilas mara. Im ne întuini unda condes, ro, im ne zuc bino, ro, achetar mugi brunde star și ceamus. Atașier, mi-ți cred, da, atașier, uite, sau se mac ușișul e bis monacem, bi tauidam bolum de oala peric. Argat, uite, win rai, au uite, ras, a câte tras, ar mui bi aras, aratu, sam udelo e bis, ar mui madgen le bi, grebe, ara, aserot, cat, ara, sam tauro boi bi tu politico se bi, dar odes, a ceseti, este travața de mic, benertat gilas, homere, mire pasul ăsta. Ehla, am uite, zebna, zebna și da, uite, erti, am adamianis. Psihotipii șe sau la vini, corai, corai, s-ar mua de gândă, da, ai nel, nel am iubeti, sinam duile și escați tamașob da rolls, robi tomesi, o dalian patriusani, dalian magari mamao, romelici o David Gareci și da, e că turme Gareci si sau da, da, turme upiris pir de boda sa patriarhus, nu, ceanergili borot. Ჩანერგილი ბოროტი, ამას ყველაფერს აკეთებ და მიხვდებით ახლა რატოც, იმიტომ რომ ეს მტკიცებულებები მაქვს თავიდან ბოლომდე სუსის კრებსებიდან ამოვიღე და გაჩვენებთ. ეს ყველაფერს, იმიტომ რომ ესეთი ნაძირალა ადამიანი იყო, აი ნაძირალა ადამიანს ჰქონდა ესეთი ჩანაფიქრი, რომ მაქსიმალური დაძაბულობა შეექმნა, ეკლესიაში შეეტანა არეულობა, განხეთქილება, თავიდან ბოლომდე აერია სიტუაცია, ისედაც მძიმე სიტუაცია, კიდე ერთხელ რომ ისედაც უმძიმესი სიტუაცია, რომელი უმძიმესი სიტუაციაც არის ქართულ ეკლესიაში, იყო ამ ადამიანის მიმართ, ამ არსების მიმართ. მცდელობა იმისი, რომ განეკვეთათ საერთოდ და ეს უნდა იყოს განკვეთილი და არა მარტო ეს, ესენი სულ ყველა ეს ცავები და ესენი ყველა ვინც არიან, ესენი უნდა იყოს განკვეთილები და შეჩვენებულები. მაგრამ რაღაცნაირად ერთხელ დაიფარეს, ორჯერ დაიფარეს, სამჯერ დაიფარეს და ახლა მე თქვენ გაჩვენებთ ეს არსება სინამდვილეში. რატო არის რუსოფობი? Rado ce-i sturme, isa racuia, eseti, ahtkineba, am racuia, David Gareci, tanda, ca și rebit, rado, ahten sa ia provocațiul, la față, pe mine, te rața cu hotra, are un arșe, uite, te lanț cu achineba, arda un scut. Get uit, rado. Mă plec, David Scott, piroeli, situația, e că, dar nu, e hai, ciota, s-a interesat, da, ciota. Shroma devadi masala aris, romelits me amukeke susis arhivebidan. Da, me minda gachvenot tven, magram printsipshi modi sanamakamde gadavidodet, saintereso aris misi mrevlis komentarebi da ekhlavi gadavart ciqlazestan dakavshirit, ar minda ro is gamorches. Ai daakvirdit ak komentarebshi, ik komentarebi ro khonda dazerili chemze. Ik gamohta erti eseti lexo maçavariani gaçvenebt akhla chamoqalibebul pitalo palos da shibaks rato akt am bunebrivat rato vezizghebi amat da tsers aset ragatsas ro meo amis gamo anu chem gamo turme chem gamo dauceriat es satsodavi turme o da 1000 lar jarima gadauxtia da ki mara ertio detalurato gvitkhario es mamao euneba da dagvidetaleo da 9 მაისო საბჭოთა ღონისძიების მონაწილეებსო ვატარებდით სირცხვილის დერეფანში. კომენტარი. მოვიხედეო და ეს ვიღაცასო ეკაჩავებოდაო, ჩავერიეო და ასე მითხრაო შესაყურებიანო პიდარასტო, გააჯვი აქედან, ხო? აი ეს. წყარო არ ყოფასე იყო. არ უარყოფასე იყო. 9 მაისი იყო 2020 წელი.
მეგობრებთან ერთად ვიმყოფებოდი 9 მაისის ღონისძიებაზე. ეგ დაталახებული იყო თლათი მაშინ და მე ფაშისტური სვასტიკები ქონდა იყო მოთხრილი ჩვენი მემორიალი თბილისში და წინა დღეებში ულტიმატუმი წაუყენეთ კალაძის სტრუქტურას და მოვაყვანიეთ და გავაწმენდიეთ იქაობა თავიდან ბოლომდე ყველაფერი და ვიყავით მერე ჩვენს ვესწრებოდით ამ იმას და იქ მოეთრიენ აი ეს დაყლებული გაჩვენებთ ახლა რომელიცა გაჩვენებთ რომელიცა აი ეს ეხეთ სიკვდილის სიას რო გავს ფორმულას კაცი შიბლა ეს მაქარაშვილი ეს მთელი ზბროდი პიდარასტების დროშებით იმგენით მოვიდნენ და ომ გამოვლილ ნაწვალებ ნატანჯ ნავომარ ვეტერანებს ვეი დამაყენეთ ახლა მირეკავს მან და მაინც ყველა ამ გამოვლილ ნატანჯ ვეტერანებს მოვიდნენ იქ და LGBT დროშების ფრიალი და უწყენ და რუსეთი ოკუპანტია და ესაა და ისაა და სულ ქვეყანაში დარჩენილია 200 კაცი ომის ვეტერანი ხო და იქ მისული არიან 9 მაისის ღონისძიებაზე ჯერ ხო სიცოცხლეში დაუნგრიეს და გაუმწარეს ამ ხალხ სიცოცხლე მერე მოვიდნენ ესე დაყლებულები ესეთები მოვიდნენ და უძახდნენ იქ ისო რა ქვია 80 წლის ხალხს აყენებდნენ 80-90 მიტანებულ ხალხს აყენებდნენ შეურაცხყოფას მიიღო მისაღები იქ თავის ადგილას ძალიან კარგათაც მიიღო სიტყვიერათაც ისედაც სადაც ვიდეოც ამაკ დააფიქსირეს და მერე გაძრო ეს გამოსირებული მილიციელების იმაში შევიდა ხო და დადგა ეს 1-5-6 მეტრი სიქეთან და უკვე მიჯოგებული მიჩმორებული მისაღებ მიღებული და დადგა იქნა და შემაგინა დედა მე აქედან გავიწია ახლა და ეს გარგოდა და დაიჭირა მილიციამ ამ შეგინების გულზე წაიყვანა და ჩააგდო და გადაახდებიან 1000 ლარი. არაო, ცუდად კი მოვიქეციო, მე რეალ აი ეს სირია, ეს იმის მრევლია ეს დაყლებული ეს. რა თქმა უნდა, ხა ჭიღლაძესა ნორმალური ხალხი ვინ იქნება და კიდე ბევრჯერ მიიღებთ მისაღებს. არ უარყოფ, მასე იყო. ცოტა მეტიც გიწოდე და ცოტა მეტიც მოგივიდა, მაგრამ ახლა ბოლო ბოლომდე ვერ იტყვი მაგას. ახლა გადავიდეთ ამ ვაშკაცთან რომელი ვაშკაციც რატო გახდა ეს ადამიანი ასე რომ ვთქვათ დეკანოზე ერთი წამი რატომ გახდა ეს არსება ესა რუსოფობი აი რატო გახდა რუსოფობი ასე რომ ესე იგი, რაში იყო საქმე? საქმე იყო მარტივად. რუსეთში უნდა დანიშნულიყო საქართველოდან წარმომადგენელი, რომელიც წარმომადგენელიც იქ რუსეთში ეპარქიაში მოახდენდა იმას, რა ქვია. მეგონი ეს უნდა იყოს. მე რა უფრო დეტალურად გავაკეთებ ამ იმას, ეს სუსისკრებსებიდან ამოღებული ეს და იყო შერჩეული ეს შიბაკი. აი ეს არ ვიცი, ხედავთ თუ არა, მე მგონი აზრი არ აქვს, იმიტომ პირდაპირ რო გაჩვენოთ, უბრალოდ მე დამიბლოკავს ამას YouTube-ი და გავრცელება არ იქნება და ამიტომ გაჩვენებთ ას. აქ არის დეტალურად მოცემული, მოკლედ იქ ეს ვაშკაცი უნდა ყოფილიყო წარდგენილი რუსეთში ერთ-ერთ ეკლესიაში უნდა ყოფილიყო ემათ, რა ქვია. უნდა გადაებარებია ქართული საპატრიარქოს წარმომადგენლობა რუსეთში. და წარდგენილიც იყო ამისთვის, რა. მოპოვებული ინფორმაციის თანახმად, დავით ჭინჭარაულმა, დავით გარეჯის ლავრის უდაბნო სამონასტრო კომპლექსის მდელმსახური ილარიონ ჭიღლაძე, ასე, ნუ განცხადა და წარადგინა ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ ის იყოს რუსეთში საქართველოს საპატრიარქოს წარმომადგენელი. ეტყვით ახლა ეს რომელ ეკლესიაში? ერთი წამი. დედაბიჭო, იმდენი ცოდვები აქვს ამ პატრონ მოტყუნლებს, ესე იგი, რა ჩამოთვლის რა ამათ იმას რა ცოდვებს.
ქალაქ მოსკოვის წმინდა გიორგის ეკლესიაში კახაბერ გოგოტაშვილის ჩასანაცვლებლად. აი წარდგენილი იყო იქ. იქ ბევრი ფული იყო, იქ აი ცხოვრება იყო. Ik uamravi sva ragatsebi iqo. Modi am screenebs me rogos fotoebat ise gamoaqop ro khalkma tsakitva shezlut ra. Da ise vilaparakeb ra. Kho da ik daizunes, ar gaushves, imitoro itsoden ratsa magvalaki da virtkha iqo. Akhedan gamomdinare, ikhedanaz daizunes da akhedanaz daizunes. Ar gaushves. Amis mere gakhda vashkatsi rusopopi. Amis mere gakhda rusofobi. Amis mere upo vegaritas emas rakvia. Rusets da rusetis sapatriarkos. Tu ara pirveli kisus tekhit garboda Moskovshi tsmenda Georgis sakhelobis eklesiashi im mamaus chasanatsvlebat ra. Magram 10 dekember sakartveloshi chamovida rusetidan delegatsia Ilarion Alpeevis ase ro vtkat monatsileobit romlebit chekhden patriarks ikna saubari ikna tsardgenili Ciglazis candidatura magram ikna uarqopili. Amis mere gakhda giji patrioti. Am chamoqalibebul shibaks da amas mere rasats vambob, modi ekha ro kargat gasarchevi iqos. Am live ro davamtavreb. Qelas irtianat muqribao da avtirtav chen Facebook-is gverdzi visats gainteresebt chegizlet gadmozerot da nakhot. Am chamoqalibebul shibaks intrigani bunebidan gamumdinare, tavisi chatalakhobidan gamumdinare, gmerti amas arsams da namusi amas ara ak da sindisi amas ara ak. Tauqo emas rakvia, Georgi Jamdelians dauqo isa rakvia, kmena. Dauzko, kmena romelmats, svatoshoris, esa 2016 წელი, მოპოვებული ინფორმაციის თანახმად გახდა ცნობილი, რომ მარნეულის ეპისკოპოსი გიორგი ჯამდელიანი გეგმავს მდემთავრობა შეუჩეროს მარნეულის საკათედრო ტაძრის წინამძღვარს დეკანოს ილია ჭიღლაძეს. მიმდინარე წლის 15 ოქტომბერს 16:00 საათზე ჯამდელიანი გეგმავს ეპარქიაში მოღვაწე მღვდლების და კრების გამართვას, სადაც განიხილება ჭიღლაძის ღვთისმსახურების შეჩერების ან ეპარქიიდან წასვლის საკითხი. მოპოვებული ინფორმაცია არის 2016 წლის 10/15. მომპოვებელი საიდუმლო დოკუმენტი არის საიდუმლო. გამოაქვეყნა ამასთან ახლოს. დოკუმენტი არის საიდუმლო, დაცული არის თავისი გრიფით. მომპოვებელი არის სუსის სახელმწიფო უსაფრთხოების დეპარტამენტის მეორე სამართულის მესამე სამსახურის უფროსი ოპერატიული თანამშრომელი ლილ ხუხუა 2016 წელი. მაგრამ ეხლა რაშია საქმე? საქმე იმაში არის, რომ ეს ჭიღლაძე გარბის ნაციონალურ მოძრაობასთან. საქართველოს ეკლესიის და ასე რომ ვთქვა ანებებს თავს ასკეტურ ცხოვრებას და ისეთი წმინდა ადგილიდან, როგორიც არის დავით გარეჯი, გეგმა აქვს, რომ წავიდეს უფრო წმინდა ადგილზე ლონდონში. და ლონდონში წავიდეს იმისთვის, რომ იქედან კარგად გაძღეს, კარგად ფული იშოვოს, როგორც არიან ახლა იქ თავშეყრილი ეს ვირთხები ამ ეპარქიაში და აქ უნდა დაპირისპირება ამასთან, ხელისუფლებასთან და აქ უნდა დაპირისპირება ამასთან, რა ქვია, საპატრიარქოსთან. ახლა აქ რა ხდება? საქართველოს ეკლესიის დიდი ბრიტანეთის ეპარქიის სასულიერო პირი უკვე დეკანოზი ილია ჭიღლაძე სოციალური ქსელის საშუალებით იწყებს ხარდაჭერას ევროპული საქართველოსი გიგი უგულავას დაკავების ფაქტის შესახებ. Ну, იწყებს ახლა ესეთ რაღაცას ივანიშვილს უთხამს დიდი ერთი საშიშია, როცა გიშაძლევენ מחვის ხოლო იწყებს უკვე პოლიტიკურ აქტიურობას და გადადის ნაციონალურ მოძრაობაში. იმიტომ რომ ემიგრაციაში ნაცები ძალიან მაგრათ არიან, როგორც ფონდებში, ასევე ნაციონალი მამაოები, ხო გახსოვთ თქვენ მიშას რო აღმაშენებლად აკურთხებდა იტალიაში
და ეკვრის აი ამ ბირთვს. ამ პერიოდში ის პერიოდი არის, როდესაც პეტკა ცავა და ეს სასტავი უკვე იწყებს ამბოხებას, რა. Და ხდება ნელ-ნელა გამოკვეთა პეტრე ცავას მომხრეები და მოწინააღმდეგეები. ეს გამურბის და მოკლედ ბარდება იქ. ერთი წამით გეტყვით ახლა ეს. აი ხდება ესეთი რაღაცა. დმანისისა და აგარაკ ტაშისკარის მთავარეპისკოპოსი ზენონ იარაჯულმა გორისა და ატენის მიტროპოლიტ ანდრია გვაზავას აცნობა, რომ დიდი ბრიტანეთში მოღვაწე ილია ჭიღლაძესთან დაკავშირებით ქალაქ ლონდონში ესაუბრა იურის და მისგან მიიღო კონსულტაცია, რის შესაბამისადაც გეგმავს გარკვეულ აქტივობებს, არა კონკრეტებს რა აქტივობებს. მაუნია აგზავნის თხოვნა, იმერ გორგი წერია, წერა გითხო არ იცით, გადაგიშენდათ სუსის და გზავნა აგზავნის და სთხოვს არც საპატრიარქომ და არც მდელთავრებმა არ გასცეს პასუხი ჭიღლაძის მიერ ჩატარებულ აქტივობებს, რადგან მან დიდ ბრიტანეთში ჩასვლისას მოითხოვა თავშესაფარი და თუ საპატრიარქო დასჯის მას, ხელს შეუწყობს ილია ჭიღლაძის მიმართ დიდი ბრიტანეთის მიერ თავშესაფრის მინიჭებას. გამოგიქვეყნეთ ამას. ინებეთ, უფრო დეტალურად წაიკითხეთ, ვისაც გაინტერესებს. საინტერესო ფაქტი არის თვითონ იქ შიდა სიბინძურის დაპირისპირებები. გიორგი ტიგინაშვილი თეადეიშვილს ურჩია დიდ ბრიტანეთში ეპარქიაში მოღვაწე დეკანოზ ილია ჭიღლაძესთან დაკავშირებით, თუმცა აღნიშნა, რომ იგი საჯაროდ არ ისაუბრებს, ვინაიდან მას ავიწროებენ ხსენებული ეპარქიის მღვდელმთავრები, რომლებიც არიან არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის მქონე ადამიანები. აქვე თეოლოგმა განმარტა, რომ არქიმანდრიტი სერაფიმე ბუტოვანიო, თუ რა ვისიპტილი ყავთ იქ, არის პედოფილი, აქ ლონდონში არის პედოფილი, რომელიც შემჩნეულია თავისი მგალობელი გუნდის არასრულწლოვან გოგოებთან სექსუალურ კავშირში. აი ეს ნაგავი ხალხი, ზის, ეხლა ზის და იქედან ვიღაცას ჭკუას ასწავლის, ვიღაცას აკრიტიკებს, ვითომ ქვეყანაზე ფიქრობს. ახლა იმდენი გრეხებია, ახლა ამათ ნაღდათ ვერ წაიკითხავ რა, ადამიანი უბრალოდ რო დაჭიდეთ ღედაღან. ჭიღლა მომისმინე, კარგად მომისმინე შენ და შენმა მრევლმა მაგ. აქ არის კიდე ერთი ძალიან საინტერესო დეტალი, რომელ დეტალსაც ახლა გაგაცნოთ. არა თუ ეს ბინძური კაცი აზერბაიჯანის სპეცსამსახურებთანაც იყო დაკავშირებული. აი პროვოკაციებთან. ქარელის რაიონის სოფელ სამების საკადერდო ტაძრის მღვდელმა ვიტალი ღვინიაშვილმა განაცხადა, რომ 20 თებერვალს გეგმავდა გარეთში ჩასვლას წმინდა ადგილების მოსალოცად, თუმცა აღნიშნა, რომ იქ მყოფი დავით გარეჯის მონასტრის წინამძღვარ ილია ჭიღლაძეს მიიჩნევს, რომ ეს უკანასკნელი აზერბაიჯანელებს ყავთ მოსყიდული, რის გამოც დავით გარეჯის სტუმრობისას არ აპირებს მის მონახულებას. აი ეს მათხოვარი ნასეთკა. გამოაქვეყნებ ამას, იძახი, რომ მე შენ აფეშვაში არ ახარ. რაც ყველაზე საინტერესო არის და გულსაწყვეტი არის ერთი რამ. აი ამ გულსაწყვეტ ამბავს ახლა გეტყვით, ალბათ თქვენს როგორც ყველა მეც ისე. არის ეგეთი სატელეფონო მოსმენა, სადაც ერთი წამით ჭიღლაძეს ეს სიტყვაში, აუ ამათი ცოდვების კითხვა მხო გადამღალა რა. სადაც უბრალოდ სუსი ისმენს სატელეფონო
საუბარს ხო ჯანდაბაში აგერ ხო აი საინტერესო მომენტი მამაშიო ესაუბრება პატრიარქის მდივან რეფერენს შორენა თეთრუაშვილს და საუბარში ასუხო ეუბნება ესეთ რაღაცას დეკანოზმა კიდე დეკანო ამათვის კიდე დეკანოზია ილია ჭიღლაძემ სოციალური ქსელით გავრცელა მონანიება მართლმადებული ეკლესიის მიმართ საქართველოს მართლმადებული ეკლესიის მიმართ რის გამოც ამ ეტაპზე რაიმე სასჯელის დადებას ის არ აპირებს. გამოვაკუთვნებ ამ ყველაფერს ჰაერზე რომ არ გეგონოთ ვინმე სრულ ლაპარაკობ. აქედან გამომდინარე თავად განსაჯეთ. ვინ არის ეს ნაგავი? რა ნაგავი? რადგანაც ჩემ აუდიტორიას შეეხო და თითოეულ თქვენთაგან შეგეხოთ, მე მინდა გითხრა ჩემო, რა ქვია იმას, რა ქვია ჭიღლაძეს, აი შენი დედაც მოთხან და შენი ვისაც შენი ჯერა რო შენ მგდელი ხარ და მამაო ხარ და ვინ შენ გისმენს და გიკომენტარებს და გელაპარაკება, აი მათი დედა მოთხან ქალიან კაციანად, რადგანაც ჩემ აუდიტორიას შეეხე, პირდაპირ ასე გეტყვი, ჩემ აუდიტორიაში მყოფმა მამაკაცებმა შესცეს შენს უყველას. აი პლუს 18 ხომ ეწერა და დაკმაყოფილი და იქნება მაგ ბოზანდარა ზუკნებს, ვინ შენ მაგ გიკომენტარებენ აი ამის გამო. აი ასეთი უზრდელი ადამიანი რო ხარ, შენ რაზე უნდა დაგელაპარაკოს ადამიანი? რაზე უნდა დაგელაპარაკოს ადამიანი? ვერაფერზე, იმიტომ რომ ცხოველი ხარ და ცხოველებს არ ელაპარაკებიან. აი ხო როდესაც დავამთავრებ აი ამ საუბარს, ხო? თელე ამ სიმიდან ამოღებულ სკრინებს ვინმე რო არ გეგონოთ რომ ჰაერზეა, პირდაპირ კომპიუტერზე გადაღებულ სკრინებს ამოვიდოთ და დავყრი. თუ კიდე ენას არ ჩაიგდებთ მუცელში, არა მარტო შე ის გამოყლებული ლომიძე, ის ბოზები და ჩათლახებს ჯერ ბიჭო რასაკეთებთ აქ ემიგრაციაში ეგრეთ წოდებული მამაოები ან დასავლეთ ევროპის მიმართულებაზე, ეს კიდე ცალკე საკითხავი. ეხ გამომიხტება ვინმე და მღდელია არ განსაჯო? ხო, არა ბიძი, არა უნდა განსაჯო. ამათ მასე ქვეყანა უნდა დააქციონ, პედოფილიაშიც უნდა იყვნენ ბრალდებულები, პიდარასტობაშიც უნდა იყვნენ ბრალდებულები, ლონდონშიც უნდა გულაობდნენ, საქართველოშიც უნდა გულაობდნენ, რუსეთშიც უნდა გულაობდნენ, ყველგან უნდა გულაობდნენ. აი ეს პოლიტიკას უნდა გიქმნიდნენ და შენ არაფერი არ უნდა თქვა. დიდი ჯულის კანონის მიხედვით ესენი როგორც ერთ მხარეს, ისე მეორე მხარეს 90% გასაპარსია. და ესენი ახლას უყველა ყავს ებრაულ ორგანიზაციებს დავერბოკებული. ამ გლობალისტური ორგანიზაციები, რომელიც გლობალისტური ორგანიზაციებიც ყველა ეს ებრაული ორგანიზაციები არიან და უჭერენ მხარს, უკრაინას უჭერდნენ, ისრაელს უჭერენ, ყველაფერ ანტი, ყველაფერ სოროსულს უჭერენ ესენი მხარს. ამიტომ ხდება რომ ქართველი მარო კითხო მართმადიდებელი მღვდელი და დეკანოზე ლანძღავს მე და იუდაველები და ეს ებრაელები შეცვენილი არიან და მამაო ხარ, კარგი მამაო ხარ და ღმერთმა დაგლოცოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სანამდე საქართველოში არ გაიწმინდება ეკლესია აი ასეთი ჩანერგილი მატლებიდან, აი ესეთი დამპალი ადამიანებიდან, როგორც აი ეს ღორია, როგორი ღორიცაა ცავა, როგორი ღორიცაა ის ჯერ გერმანიაში ნაგდები და მერე იმაში, რა ქვია, ახლა ინგლისში წათრეული ლომიძე. მთელი ეს საბოზეთი სანამ არ გაიწმინდება და საპიდარასტეთი არ გაიწმინდება, მანამდე საქართველოს და ქართველებს არაფერი არ ეშველება. ეს არის სიმართლე. რატო არ გააგდეს თავის დროზე? რატო არ შეაჩვენეს თავის დროზე? იმიტომ არ შეაჩვენეს თავის დროზე და იმიტომ არ გააგდეს თავის დროზე,
ამცოდვაში მარტო მაგი არა გარეული. უამრავია მეორე მხარესაც გარეული. და ერთი სქი მარკი მანდრიტი რო ხავთ იგი. რუბაკიძე რო გეუბნებათ. ჩემზეო ამბობენო, ეგი ვარ და იგი ვარო. ილოცეთ ჩემზე რამე არ მომივიდესო. ჩემზეო, შემთხვევითო ვინმე მო არ მომკლასო და არ მომწამლოსო. Tora ეს ყველაფერიო ამოტრიალდებაო მეორეო იმანზეო რა ქვეო Facebook YouTube-ზე დაიყრება თქვენ ვინახართ. Და კომპრომატებულები არიან. ღმერთის გარდა, რწმენის გარდა, ქრისტიანობის გარდა. ყველაფერი დარჩა იქ. დარჩენ პატიოსანი მღვლები, დარჩენ პატიოსანი ძალიან მცირე და ცოტა ნაწილი, მაგრამ უაი ისინი რო დღეში არიან იქ. უაი ისინი რო დღეში არიან. აი ამ დღეში ვართ მე მთელი ერი. ამიტომ მე მინდა გითხრათ ნორმალურ ადამიანებს, აი ნორმალური ადამიანები ვინც ახართ, აი ემიგრაციაში განსაკუთრებით, ინგლისზე ზედმეტიას. საერთოდ გაერიდეთ რა, წადით რომელიმე რუმინულ ეკლესიაში წადით. რუსულ ეკლესიაში წადით, სხვაგან წადით. აი ესეთ ნაბუზვარ ჭიღლაძეს, ლომიძეს, იდე იქ ბარეურს, რომელზეც ალაპარაკი და ჩემთვის ქრისტიანულად ხილების უფლება არავის არ წაურთვი. ხო და როცა ასეთი მომაკვდინებელი ცოდვის ადამიანები ჯვარს იკიდებთ, ილანძღებით, იგინებით და მერე გინდათ რომ თქვენთან ადამიანი მოვიდეს და ზიარება და აღსარება ჩააბაროს. ზიარება მიიღოს და აღსარება ჩააბაროს და მე თქვენ ამ აღსარებას ო აი ხლა წარმოიდგინეთ მივიდოდა ვიღაცა და დახვდებოდა ეს დედარძე მოტყნული ეს რა ქვია იქ ერთი შენ თუ უდაბნოში ფეხი დაგადგმევიო თელისვანობა იქ ცხოვრობს და შენ როცა დაბრუნდები თუ საერთოდ გარეჯის ტერიტორიაზე ფეხი დაგადგმევიო მეიყო არაკაცი ახევარი საძმაკაც უმყავს მაგ სოფლიდან და კარგად ვიცი ვინც ახარ და რაც ახარ და რო დაგხვდებოდათ ეს დედარძე მოტყნული იქ და ვითომ რო ესა რა ქვია ვითომ რო იმათ რაღაცას აღსარებას და ზიარებას და ვითომ ლოცვას რო იმაშვება აქ ერთი მომენტი არის ჩამოსული ადამიანები რომლებსაც უნდა დავით გარეთში ლოცო რუსული ეკლესიიდან საკურთხეველში მარტო არ შეუშოთ ვე დედამოტყნული იძახის ჯვიანოს ფეთავს ფეთავს მართმანდებელი ადამიანი ჩაუდის მართმანდებელი ტაძარში მოსალოცად და ეს მოზიშვილი ხდება იქ და ეს რო ჩაიბარებს ახლა აღსარებას და ეს რო ლოცვას ჩვენ რა სიკეთე უნდა მოგვივიდეს ხალხო როდესაც ასეთ წმინდა ადგილებზე ასეთი ეშმაკები არიან შეყრილი რამდენია როგორა აგერ ხედა გულიმა კახეთკი და მე გამოვლიან და იქ ახლა ყველა პოლიტიკურ მკვლელობაზე, ყველა უბედურებაზე ისა აქ რა ქვია მოწოდებები აქ იქ შაქარაშვილის საწყალის ბიჭის მკვლელობაზე ერთი ამბავი აქ ვითომ ატეხილი, ვითომ იმაზე, ვითომ ამაზე. ყველაფერი იმისთვის რომ ან ბინძურმა ადამიანმა ახლა დაჯდეს და იქ მივლიან ალბათ აქაც სოციალური ემიგრაციაში არის ძალიან ისა რა ქვია მიღებული ახალი ღმერთის აღმოჩენა. იქ ინგლისში ვიცმე სატანების ბუდია ეს ჩვენი გამოყლებული ზოგზოგიერთი ემიგრანტი რო აქ რო აქედან რო სხვანაირად დაინახა ღმერთი და აქ არის ხალხი რომელსაც თავის სექტები ყავს. მაგ ხო ყავს სექტები. აქაც ყავს თავის თავთავიანთი სექტები და აქ მოჯდებიან ან გაჭირვებული ხალხის ძარცვაზე, თაღლითობაზე, მაგრამ ჯვარი უკიდეთ ლაპარაკობენ ქართულად და ასე შემდეგ. ამიტომ ამ სირს და შიბაქს მე როცა ვამბობდი და როცა ვიყავი დაპირისპირებული და ახლაცა ვარ და ნუ ვიტყვი ჯაღმაიძის და არ მარტო ჯაღმაიძე იქ მარტო რა არის შიოსი და იმის შორენას და ბევრის დამსახურება არის ის რო ასე ხდება იმიტომ რომ ესე მოდუნება და მოშვება მოხდა ესე მოდუნება და მოშვება რომ მოხდა და ესენი არ განიკვეთენ არ შეჩვენდნენ არ მიესჯათ თავისი ადგილი და რო არ იქნენ თავის ადგილზე მომჯდარები იმიტომ აიშვენ და იმიტომ ამოვიდა ამდენი ბოროტი სული თუ არა ამდენი კანონიკის დარღვევისთვის ამათვის რო ამოგელაგმათ წვირპირი
და მოგეჯინა თავის ტრაკზე, ისე როგორც უნდა იყოს მომჯდარი. განგეკვეთათ და გაგეგდოთ. ამიტომ ამერის უბედურებაში თქვენიც რა ბრალია ჩადებული, თქვენიც, ვინც ახლა მოქმედებიყავთ საქართველოში, მაგაზეც იფიქრეთ. და მე ვიტყვი, რომ ლომის წვლილია თქვენი. ლომის წვლილია, იმიტომ რომ მძლევად კი არა, სოციოპატებად ახარ ძალიან ბევრი გადაქცეული. გინდათ უბრალოდ მრევლი გყავდეთ, რომელსაც შესაწირს მოგიტანთ და ასე გიზამთ და ისე გიზამთ. დავიღალე მე ამ თემაზე საუბარით. გამოდის ეგ რა მათი ფეშენ მამაო და იმაში ტელევიზორში ლაპარაკობს იმას, რომ ყველაზე რთული ახსარება ის ჩამიბარებია, როცა მამამშვილი გააუპატიურაო ინცესტის სქემაო სცენას ყვება და მე ბიჭო ის სირიც იმას რა ქვია ქეა ი ნუ ეს სირია ის ჩამოყალიბებული, მაგრამ მე ეკაციო ტარიაო, ეკაციო ტარიაო ხომ არა უცოცხალიაო. მე რა შედედა მოტყნულო ვინც ჩაგაბარა მაგ ახსარება, ეხლა რო უყურებდეს ტელევიზორს და ახსარება რო გაანდე, წავიდეს და თავი ჩამოიხრჩოს, რა იქნება? აი ამ დონეზე დაეცა ყველაფერი. აი ესა თავი პრობლემები ჩვენთან. აი ხარ თემო, მადლობა. ტერი 13 რა მყავს ამ ცხოვრებაში? იყავით თქვენ ღირსეული არც ერთი არ მოყავართ. ამდენი უღირსი ახლა დეკანოზი რო იმას ერმილყლეს დაგიძახებს და ამას და მაგნაერი მტრები ბიჭო საერთოდ რა საპასუხოა, მაგრამ მიაყენა ჩემ აუდიტორია, შეურაცხყოფა, დაწერა ესეთი სიბინძურე და მიიღო პასუხი. და უფრო მეც მიიღებ კიდე, უფრო მეც მიიღებ. ახ დავამთავრებ ხომ იმას და მას სკრინებად გამოგილაგებ. და კიდე თუ ტრაკის თამას არ დააყენებ, მე უკვე დანარჩენებზეც გამოგილაგებ კიდე იქ ვინც რას რო გყავთ ის პადელნიკები და მიდით აბა მიდი გააგზავნეთ ერთი რავალი აკბენა. დაგერა ყველაფერი სუსის არქივებშია დაცული. აგერა ყველაფერი და აგერა თან. არა მარტო მე მაქ კიდე ბევრ ადგილას სადაც საჭირო. ეს უკროს არქივი არსად არ დაიკარგება და ვინ შემიფეხები ხართ საერთოდ თქვენ? ვინ შემიფეხები ხართ საერთოდ თქვენ? აი აგერა სუსის არქივმა გაგცეთ პასუხი. დამისვით კითხები ვისაც გაინტერესებთ, რაც გაინტერესებთ და გაგცემთ პასუხს. მეცდები. ასე რომ ჭიღლა არ ჯობდა შენთვის გდებულიყავი? მიდი ახლა და აფრიალე ის ვიდეო, რომ გაბუნიას და გვარამიას დაბრედა მინდოდა და თურმე პუტინი შემომყავდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მიდი. მიდი. მიდი შეშიბაკო. მიდი და მიძახე ეს ერმილყლე და მიაყენე ჩემ ხალხს უراცხობა. აბა სინამდვილეში რა უნდა ხალხო იცით? ესენი ან ჩვეულებრივი ფსიქოპატი ხალხია. ამათ უნდათ, რომ მეტი შემომწირავი ყავდეთ, ამათ უნდათ, რომ მეტი მაყურებელი ყავდეთ, მეტი მსმენელი ყავდეთ, მეტი ის. აბა რა ჩემი სირი უნდა Facebook-ზე მამაოს? რა უნდა? რა საქმე აქვს? აი, შეიძლება იყოს გვერდი ეკლესიის გაკეთებული და ვიღაცა ერთი ადამიანი ეხმაურებოდეს სამრევლოს და რაღაცას. რა უნდა მამაოს Facebook-ზე? Facebook-ში კარგოს დრო თუ ღმერთთან ურთიერთობაში იყოს და მრევლთან ურთიერთობაში იყოს. არ ვიცი კაცო, ყველას თავისი საქმე აქვს და რა თქმა უნდა იგი უკვე. ამნაირებს განსაკუთრებით. ამათ უნდათ ეს ახლა ამას ახლა რა ჭირს იცით? ეს იმენათაა გაბოროტებული, რომ რას ქვია მე მისმენს 30000 და მაგას არ ყავს ამდენი გამომწერი, ან დასირებს ამას. ეგ დადებული აქვს სურათები ერთ სვანეთში ასვლის და ეგ მაშინ ეთყობა ტრაკზე მომჯდარი იყო და არ იმაშვებოდა, მე შეძრა ამ ფონდებში და ნაცებში და იმგენში და იმგენში ცავებში და იმგენში და მე აიშვა თუ არა. და ერთ სვანეთში რაფერ ჩამოადგან ფეხს კიდო მაგით საინტერესოა ერთი. რა უნდა შენ აი უწმინდურს იმ წმინდა ეკლესიებს? ვაიმე ხატო, ჩემი მტერი, ნეტა მარტო ჩემი მტრები იყვნენ მაგენ. ნეტა მაგენი იყვნენ და ჩემი მტრები. მე ვიქნებოდი ბედნიერი. აი არის საქართველოს მტრები.
საქართველოს მტრები არიან და ურწმენის და ჯერ კიდე როდისაა ნათქვამი ხო დაწერილია ხო სახარებაში ვაი თქვენ წიგნობარნო და ფარისეველი რაში ითვლებოდა ადრე ეკლესია ხო ეკლესია იყო მარტო ის კი არა ადამიანი მისულიყო იქ იყო განათლებული ადამიანი იქ იყო განათლებული ადამიანი ვინ წერა კითხვა იცოდა ვინ ღვთისმეტყველება იცოდა სადაც ხდებოდა ადამიანების ასე ვქრათ შეკრება სწორგზაზე დადგომა ეს იყო მართლა უფლის სახლი და მღვდელი ითვლებოდა ეტალონად განათლებულ ადამიანად ძველ დროში მერე მომრავლდნენ და მომრავლდნენ ჭიღლაძეები და ამნაირები გვარს არ არაფერს არ ვერჩი კაცო მე ახლა ჩემი დიდი ბაბუის ძმა ლევენტი ნემსაძე იყო დიაკონი იმ პერიოდში სვანეთში ეს ბოლშევიკებამდე პერიოდი არის იცოდა როგორც ასომთავრული ისე მხედრულზე წერა კითხვა ასევე რუსულზე სტარასლავიანსკის რასაც ეძახდნენ და ერთი ადამიანი იყო და დიაკონი იყო და ებარა ის იმიტომ რომ ჭირდა იქ მაშინ მღვდლებისისა და მიდიოდა და ატარებდა ამ რელიგიურ ცხოვრებებს და მოდიოდა და ხალხი ჭკუას ეკითხებოდა იმისთვის კი არ იყო დიაკონი რომ ფული ეშოვა ნამძღარი მის შთამომავლობისა მოეხმარა ჭირდებოდა ხეობას ერთი ადამიანი ჩაკეტილ მხარეში ну могле давамთავრე მე ამ შიბაქ ხალხზე ლაპარაკი შენ ახლა ჭიღლა ქართველებში რასაც ქართველებში ქვია დიაკონი და უდელი ვერ იქნები ვერასდროს იმიტომ ისე ხარ ხელიდან წასული ყველა ნორმალური ქართველი შეგაგინებს და მოგაფურთხებს და შენი დედა შევეცივ ასე გეტყვის და ებრაელები ყავს მეური ქართველი ებრაელები მაშ რა ქვია კომენტარებში ეს ქართულ ენაზე მოლაპარაკე ცხოველები ნაცები უგულავას სასტავი ქემალეში ყოფ ეგერ ბოკერიებს და უგულავებს და ეს ბლომათა ყავს ინგლისში კი აქ დიხარ ხო ეგ დიახლა მაქანე და შემოჯექი მაშ ლონდონის ტაუერში და მე სად ვიქნები და რას გავაკეთებ? არ ჩემი საქმეა, არ ჩემი მაგინებელი ურიების, არც ნაცების და არც ქოცების. იმიტომ რომ მე თქვენგან განსხვავებით ჯვარი არ მაქვს ჩამოკიდებული. მღვდელი არ ვქვია, არც სტატუსი მაქვს, არც ყოფილი ვარ. მე ერთი ჩვეულებრივი ცოდვილი და მოკვდავი ვარ, რომელსაც შემიძლია შევიგინო კიდეც და შეურაცხყოფაც თქვა და იტყვიან ბოლო-ბოლო ერმილე ნემსაძე ილანძღება და იფურთხება და უძდელია და ესაა და ისაო და შენ რომ მაგას აკეთებ შენ დედა შევეცი შენსას შეცრუ ცრუ მღდელო რა სიტყვიან იცი მართმადიდებელი მღდელი ასე იქცევაო და შენ არც მართმადიდებელი ხარ არც მღდელი ხარ არც ქართველი ხარ არც კაცი ხარ და საერთოდ ვინ ახარ შენ დედა შევეცი ხუიოზნაეთ რა ხარ ერთი ნაბოზვარი ფულზე დახელებული ნაძირალა ადამიანი გაიხარე გივი გაიხარე გაუფრთხილდები ღმერთის წყალობით ყველაფერი უფლისნება და ალბათ ეს დროც უფლისნება ხო ეს ჭიღლები და ეს ნაძირლები იქნებიან ასე კარგი შემოკარგებო დავამთავრებ ახლა მე ამას და მე ამ ნაგავის ვისაც გაინტერესებს ჩემ გვერდზე აი ამ სკრინებს რაც უნდა დამედო ავტვირთავ და ვისაც გაინტერესებს ნახეთ ეს ნაგავი ამ დროებით